ეხებათ თევზებს, თევზები იჩაგრებიან ხოლმე ყოველთვის, რომ ბოლო არიან, თუმცა მათ აქვთ მოთმინების უნარი, საბედნიეროდ. წლის დევიზი თევზების შემთხვევაში რა არის? ფენიქსი. ფერფლიდან ავხსდგები. თქვენც წლის ფავორიტებში ხვდებით. რაც იწვალეთ, იტანჯეთ, კომპენსაციას მიიღებთ სამყაროსგან 2026 წელს. მასშტაბური ცვლილებების წინაშე დადგებით. დასრულდა თქვენი უიღბლობა, დაუფასებლობა. ყველა შეგამჩნევთ, ყველა მოგისმენთ, ყველა დაგინახავთ, რადგან ისეთი გაძლიერება გექნებათ პიროვნულად, რასაც თავადაც არ ელოდებით საკუთარი თავისგან. ავტორიტეტი ირგვლივ მყოფებში ზენიტს მიაღწევს. გათხოვება, ცოლის მოყვანა, შვილების გაჩენა, ხანგრძლივი ურთიერთობების დაწყება და ფუნდამენტურად ნამდვილი ჭეშმარიტი გრძნობები. არანაირი ტოქსიკურობა. ტოქსიკურობას უკან მოიტოვებთ. პირად სივრცეში განსაკუთრებით. საცხოვრებელი ადგილის შეცვლა. ბევრი თქვენთაგანის ცხოვრებაში აი ეს ტერიტორიული შეცვლა, როგორც არის საცხოვრებელი ადგილი, ეს განხორციელდება. მთავარია შიშებს და კომპლექსებს არ მისცეთ უფლება გმართონ. თქვენ უკვე დაიწვით ფენიქსივით, ახლა ტრანსფორმირებული აფრენის დროა და იწამეთ საკუთარი თავის. ეს გჭირდებათ ყველაზე მეტად. და ნამდვილად მოგცემთ წელი უამრავ დადებით შესაძლებლობებს. და თქვენ ყველაზე მეტად იმსახურებთ იღბალს. ამდენი უიღბლობის, დაუფასებლობის და უმადურობის შემდგომ. წარმატებულ და ბედნიერ წელს გისურვებთ ყველას.